მასწავლებელთა პროფესიული კომპეტენციის დასადასტურებელი ტესტირება 2 ნოემბერს დაიწყება და 8 ნოემბერს დასრულდება. ამ ტესტირებისთვის 27000-მდე აპლიკანტია დარეგისტრირებული. აქედან 11300-ზე ცოტა მეტი არის მასწავლებლობის მსურველი. რაც თუ გახსოვთ ზაფხულის სტატისტიკა მიუთითებს იმას, რომ მასწავლებლობის მსურველების რიცხვი პროცენტულად არის გაზრდილი, რაც პრინციპში ძალიან სასიხარულოა პირადად ჩემთვის. თითეულ ამ ადამიანს, ვინც რეგისტრირებულია უკვე დღეიდან, კონკრეტულად 3 საათიდან შეუძლიათ ამობეჭდონ მათი პირადი გვერდიდან საგამოსტო ბარათები. საგამოსტო ბარათი არის დატანილი მნიშვნელოვანი ინფორმაცია, რომელსაც უნდა გაეცნონ.